მამაშვილნი იყვნენ, ეხლა არ დავასახელებ რა, როგორც ყოველთვის. ეგრე გამოთქვი, მამაშვილი ხვდებით ვინც არიან. <laughs> კი ბატონო. ხო და 90-იანი წლებია ბიჭო და ეხლა ხანში რესტორნები თბილისში იჭირს, სად არის კახეთში რესტორანს რა უნდა დელით პახმელიაზე ხაში ჭამო რაღაც და თუ ხაში გინდა უნდა იყიდო რა, გაიგო რომ სადღაც როხა დაიკლა, სადღაც რაღაცა მოხდა და წავხვიდე და იყიდო გააკეთო შენ თვითონ მოხარშო. მოკლედ ამ შვილმა მაიტანა გაიგო რომ ძროხა დაიკლა და ეს გასაკეთებელი ხაში პირდაპირ მაიტანა სახლში და მამამისს უთხრა რომ მაიტაო ხაში მოვიტანეო, ორივე მაგარი მჭამელები მოქეიფეები. მაიტაო გავაკეთოთო და დილაზე უბანმა ვიქეიფოთო, ეხლა ორნი ხო ვერ შეჭამენ ამდენ ხაშს. მამამისმა უთხრა მე ხაში არ მიყვარსო და ეგე შენაო ეგე უბანიო რაც გინდა ისაქენიო გინდა ცოტა. წავიდა საქეიფოდ. დილა თენდება და სიტუაცია არის ამგვარი რომ ეს ერთი 40 კაცზე გაშლილი მაგიდები ნიორი პური არ არის. ოთხვედრიანი ქვაბით ხაში და რიგში მთელი უბანი და მამამისი მეორე დგა რიგში. პახმელიაზეა. ეს ხო წავიდა გაძღა და მეორე დგა. ეს შვილი ასხამს. ჩამჩით იქ განაწილებაზე დგა, რომ ყველას დაურიგოს. პირველი ჯონდო დგა ამის მეზობელი. ჯონდოს ყველაფერი ბარაქიანად დაუსხა და მამამისს ერთი საწუნე წვენი დაუსხა მარტო. გაგიჟდა ეგ კაცი კაცო. ხან ჯამში ჩაიხედავს, ხან ჯონდოში შეხედავს, შვილს შეხედავს, ვერ მიხვდა რა მოხდა. ეს რა არისო, შვილო უთხრა. ეს ის არისო, რომ შენაო წუხელო თავი ცვითეო გენაცვალეო და იცი რა მხელა პატივი მისცა ჯონდომო წუხელო მთელი ხაში ამან გააკეთაო, შესაბამისადო ამან დაიმსახურაო შენ არაო. კარგიო. აი ეგრე მატრიალი და უკან ჩაგვარა. თუ წუხელ ჯონდომ ამდენი პატივი გცაო, მაშინ ამაღამ დედაც ამან გატრიალა..